Прогнется стальная воля коммунистической партии, не поколеблется ее единство и твердая решимость в борьбе за коммунизм. Ყველასათვის ცნობილია ლავრენტი ბერიას და ზოგადად ბოლშევიკური რეჟიმის დამოკიდებულება მათი პოლიტიკური მოწინააღმდეგეების და ზოგადად რიგითი ადამიანების მიმართ. Гениальный вождь, наш родной Сталин. Ეს რეჟიმი, რა თქმა უნდა, ლავრენტი ბერიასთან ერთად იყო განსაკუთრებული სასტიკი. Вооружил нашу партию и народ. Ის ყველა მათ მიერ დაწამებული, მათ მიერ მოკვლული, მათ მიერ გადასახლებული უამრავი ადამიანი. Величественной программой строительства коммунизма. საბჭოთა რეჟიმის მძიმე კვალი საქართველოში დღემდე ყოველ ნაბიჯს ეკუთვნება. შენობებს კი, რომლებიც იმ დროინდელ მაღალ ჩინოსნებს ეკუთვნოდათ, არაერთ შაობნელ ამბავს უკავშირებენ. Სწორედ ერთ-ერთმა ასეთმა ამბავმა მოგვიყვანა კოჯორში მდებარე ერთ-ერთ შენობასთან, რომელსაც საზოგადოება დღემდე ბერიას აგარაკის სახელით იცნობს. გადმოცემის მიხედვით, ამ სახლის სარდაფში ეგრეთ წოდებულ მავნებლებს აწამებდნენ. მეგზურობას თორნიკე კაპანაძე გვიწევს. საბჭოთა დროინდელი იდუმალი შენობა ნაგებობების მოძიება უკვე რამდენიმე წელია მისი ჰობია და ამ ნასახლარშიც არაერთხელ ყოფილა. Сахлис ина фасади мтлианат данкреулия. Укана и фактиурат дамцвария. Ханзартан дакавширебит свадасва версия арсебобс. Зоги амбобс, ро ритуалис дрос дацвас. Зоги амбобс, ро убралот бавшема рашес ханзар. Ха, роди. Ха. Мохта машини фотоები წაიღეს. ავინტერესდი იქნა გამონდინარე რომ ეს სახლი უკავშირდებოდა ბერიას ისტორიას, პლუს ლეგენდები იმის შესახებ რომ ამ სახლის სარდაფში ბერია აწამებდა ხალხს და რავი, საინტერესოდ მეჩვენა რა და მეთვალიერებინა. უი, შეხედე. ძველი მონეტა. საბჭოთა კავშირის დროინდელი. Ორი კაპიკი. ორი. თარიღი ჩანს 1983, სავარაუდოდ. რაღაცა იგზავნა მაინც ბერიას კვალი. არსებობს თითქოს და განმოცემა, რომ აქ ხდებოდა სხვადასხვა მისი მოწინააღმდეგეების ამოყვანა მის აგარაკზე და საადამჯოლო ღონისძიებების გატარება, თუმცა როგორც ცნობილია, ლავრენტი ბერია თავის ოჯახის წევრებს ასვენებდა ამ აგარაკებზე შესაბამისად, ნაკლებად სავარაუდოა, რომ იგი აქ ახორციელებდა დანაშაულებს. და ესეც ის მისტიური სარდაფი, რომელზეც ლეგენდები დადის. არა მგონი აქ ბერიას ახლა კომპოტები და მურაბები შეიძლება. საღრმად არის მიწაში კედლების სისქეც საკმაოდ დიდია, 9 მეტრი სავარაუდოდ. მართალია დანგრეულია ყველაფერი, მაგრამ უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს ადგილი იყო საფიფარე შემაში. ის ოთახი ძალიან ბნელია მაგალითად და ყველაფერი შეიძლება ივარაუდო. ლავრენტი ბერიას შესახებ ბევრი რამ ჯერ კიდევ ბურუსითაა მოცული. ჩვენამდე მოღწეული ამბების უტყუარობა ხშირად ფაქტებით ვერ დასტურდება. თუმცა, საბჭოთა რეჟიმმა რომ ქართველ მოაზროვნეთა დიდი ნაწილი შეიწირა და ამ პროცესში ბერიას არც თუ მცირე წვლილი მიუძღვის, ეს სადავო აღარ არის.